დილამშვიდობის აცა მომდა Google-დან ჩემ არხთან დაკავშირებით. ხოდა რა არის ესა? ანუ პერიოდულად Google გაწუხებს რა და გამოწმებს შენ ხარ თუ არა. ანუ უნდა დაადასტურო შენ ტელეფონის ნომერი, მეილი და ეგეთი რაღაცეები, რომ არ ხარ რობოტი რა და მით უმეტეს ეხა როდესაც ხელოვნური ინტელექტი ძალიან ზენიტშია და ვიდეო შეიძლება იმდენად აი ხა როგორც მე ვლაპარაკობ შეუძლიათ ხელოვნური ინტელექტით ჩვეულებრივ ვლოგი. შეგხვდებოდათ სხვათა შორის ძალიან მაგარი საინტერესო მეცეთ ჯერ მაგას დავამთავრებ. ანუ იმდენად განვითარებულია ხელოვნური ინტელექტი, რომ გამოწმებს რა შენ ხარ თუ არა, რომ რამე ცდომილება არ მოხდეს. ხო. რაც შეეხება ხელოვნურ ინტელექტს, ეს დღეებია TikTok-ზე ხდება ვლოგი მე-5 საუკუნიდან. და იმდენად სასიამოვნო სანახავია სხვათა შორის. მიუხედავად იმისა, რომ არ არის ნამდვილი, იმდენად ნამდვილია, რომ რა იყოს. მაგალითად შუშანიკის მეზობელი წერს ვლოგს, რომ ესო შუშანიკიო კათხოვდა და ამაზეო თავიდან ძალიან გაგვიხარდაო რაღაცა და არის ვეფხისტყაოსნის პერიოდის რაღაცეები კიდე არის ბრძოლის ხა ვახტანგ გორგასალმა გვიხმო იქ მივდივართ ჯარში არიან ბიჭები უკან ვიყებიან და სასიამოვნო სანახავია რატომღაც იმ საუკუნის იმას გახსენებს, მაგრამ ყველა სასაცილო ამას ტელეფონით თუ აკეთებ. ან ტელეფონით იღებს რა არის ხა იმენად რეალურია, იმდენად რეალური რომ რა იყოს. ხო, ბევრი ცუდად იყენებს ხელოვნურ ინტელექტს. ალბათ ბევრ შეგხვედრია თვითონ ცხოველის სურათები, თვითონ ბავშვების სურათები, ვიდეოები, იმდენად ლამაზებია, მაგრამ იმდენად არასასიამოვნო აურა მოდის რაღაცა შაუბნელი, რომ აი არ ვიცი, ძალიან არ მომეწონა. ხო და აი ეს როგორც იყენებენ. აი ეს არის რა, ადამიანი როგორ გამოიყენებს იმაზე არის ის არის მთავარი. მე დამაინტერესა აპლიკაციები, რომელიც ამ ყველაფერს აკეთებს და მე ხოთით რაღაცები მიყვარს. კვირაში $250 იღებს. რა სიძა? არ მინდა ისევ ესე გადავიღებ. $250 ვერტოჩი კვირაში. ხელოვნური ინტელექტის აპები რო გადმოწერო და იმუშაო იმაში რა. ეს არის საბანი, რომელიც ამდენიმე დღის წინ ივანეს ავაცალე და იქ მეორე საწყობზე მედო დაკეცილი მდგომარეობაში. ხო და ხა უნდა ისე ოქნა გდავდო. ეს ხო ჩემი ზითვების ის არის და აი იქ პროცესი მეზარება ხო, მაგრამ ჩემ თავს ვამშვიდებ, რომ ეს არის ბოლო წელი, როდესაც ესეთი აი ეს მიდგა აქ შუაში. იმიტომ რომ ამ ოთახს რო გავარემონტებ, აქედან ავიღებ საბნებს, ბალიშებს და ისეთ რაღაცას, რასაც ჩავდებ იმ საწოლში და აი ეს, რომელიც მთელი 17 წელი აქ მიდგა, უფრო დიდი იყო და ნენელა ვამცირებ, მოვაშორებ. ოღონდ მართლა მოვაშორებ, აღარ შემიძლია შეიტანე, გაიტანე. გადავყრი. დამჭირდება იქ ნალი იქნება თუ რაც იქნება წადი დაიყიდე რა. იმიტომ რომ გაიტანე, გამზევრო, ეს ყველაფერი რომ გეზარება, მე გადადის დრო, გადის ხოლმე ისე დრო რომ გეზარება გაიტანო. ერთხელ კინაღამ ისე გავიდა 1 წელი ამ დაზარებით რომ ვერ გავიტანო. და წელიწადში 2 ჯერ მაინც მინდა ეგ ამბავ. ისეთ რაღაცებს დავიტოვებ, რაც ნამდვილად ვიცი რომ დამჭირდება და ივანე რო ცოლს მოიყოს, წავალ მე ვიყიდი, ან არ მენდომა წავიდან თვითონ იყიდო კაცო. ასევე დანარჩენებთან. ცოტა ხანიც გაუძელი მანაც, ცოტა ხანიც და მართლა დამთავრდება
აი იმ შუა ოთახში, შუაში, აი იმის პატყაში. ყველას თავის ნარს ჩაუდებს საწყალში და საბანს და დანარჩენი ნამდვილად აღარ მინდა რა ძალიან ამომივიდა ყელში უკვე შეიტყაიტა. გადააფარე, გაბერტყე, გარეცხე, აი ეს რო გასარეცხი ხდება რა ჯანი დამყვება. მანქანაში ეს არ შევა არაფერი. ამიტომ მიწევს ხოლმე ამის ხელით რეცხვა. მერე გადაფარება, გასწორება ზულზე. მე აღარ მინდა რა. ჩავაყო ხა ეს გადავაფარო. მერე აი ეს ხო გეზარება ეს პროცესი. ვიცით ეს გამოსწორთოლე. არ გასწორდება ცოცხალი. ეს პროცესი ხო გეზარება. და რო გეზარება, წარმოიდგინე საბანი გიდევ. კიდე რაღაცა გაქვს ჩასადების გიდევ. აღმოჩნდება ის, რომ ყველაფერი გიდევ. და ვერაფერს ვერ აკეთებ, იმიტომ გესიკუდილება. რო აღარ გექნება, აღარ დადებ. აი ესე. ცოტა ხანით შემოთავ. და მეორე პრობლემა კიდე რო ავთოვებ და რომ მეზარება დაბინავება. არ მეზარება ხალხო. უბრალოდ რო ვიღლები მაშინ მეზარება ხოლმე. იყოს რა ვიცი დასპი. ხო და დღეს რადგან სახლში ვარ და დღეს მივდივარ ბაზრობაზე. ბაზრობაზე მივდივარ, ეხლა არის 9:11-ის. დახლებ საათს 9:00-ში რა. მივხედავთ იმის არ მიყვარს ასეთ დროს ბაზრობაზე წასვლა. ბაზრობაზე უნდა წახვიდე ეს ნინოს მაიკა. ბაზრობაზე უნდა წახვიდე დილით. აი ამ დროს უკვე იქ უნდა იყოს რა არის. ნინო ეს ვისი მაიკა მოდი ერთი წამს. ეს რო გავაუთოვე მაშინ ვერ მივხვდი ვისი იყო, საიდან არის და საერთოდ რა თქმა უნდა სხვა გავრეცხები. ქარის მოტანილი მეზობლის. ეს ბარბარესი. აი ეს შავი მაიკა, ეს გვერდით ჯიბით და შუაში ნაკერით თუ უკანაში. არ არის? აბა ბარბარესი ანახე ეს. ანუ არ მეცნობა რა რო გავაუთოვე და ვერ გავიგე საიდან არის საერთოდ. ეს იოანესია. ეს ყველა არის იოანესი. ეს ლაშესი. გაფიცებთ საიდან მოხდა ეგ ჩემს სარეცხში ვერ ახვდები. საერთოდ არ გქონდა არავის. არავის არ გქონია და ეს რა არის? ანუ შავი მაიკა რო გავაუთოვე ესეთი შავი მაიკა არასდროს არ მქონია ჯიბით. აი ქა პატარა ჯიბით. ეხლა ჩემი რა რო არ არის ზომაზე ეთყობ ეხლა არც ერთი ტანწერწეტა არავა. მაგრამ ისა რავი, ღამე მაინც ჩავწი. ყოველ შემთხვევაში ღამე ამაღამ ნახავ. თუ კარგად გეკნება ჩავწი. თუ არა და რა მეზობლებო თუ ვინმეს ქარმა მოგტაცათ მითხარით. მესაც რა ვიცი აბა? მასით. ეხლა შე რა გევალება იცი? აი ესენი წაიღე. აი ესენი ასუ თქვენ პირსაწვენი. გააღე და არ ჩატენო. ლამაზად გაფინე ერთ სიბრტყეზე. მიდი რომ მერეთმები უნდა გაგი აფრე მაგას გაგიკეთო. დღეს ნინოს აქვს. აი ეს რო ჩაიცვა თეთრი მაიკა. თეთრი ზედა უნდა იცვა საოცრებლად. უბრალოდ თეთრი არ არის. ეს იყო თეთრია. ხო, ამას ჩავიცვა. წაიღე და ლამაზად ჩაალაგე, იმიტომ რომ გადავამოწმებ. ეს აქ რაღაცა წერა. რა დღეა დღეს თქვენთვის? რა ანუ რატომ მიდიხარ დღეს სკოლაში? დღეს პროექტი მაგას. ხო და ის ქალი ვინ არის, ვინ მოდის? ილია ჭავჭავაძის უნივერსიტეტიდან მოდის. ხო ფიქრობდი ეტყო და დედა და რაღაც. ესენი შენებია, ეს იყოს რადგან უნდა ჩაიცვა, ესეც შენი. ეს იოანესი. დღეს უნდა გავაკეთო პროექტის ნახატები. ხვალ მივდივართ, ხო? ხვალ მივდივართ.
წყარო თელის წმინდა გიორგი ნინოს ის არის ესეც სახლის მაიკა ეს გასასვლელი ესეც ხო შენია ესეც თეთრია წინ როია სამანივით ახატია შაშა ბარბარეს ეცვა და ეს შენია ნუ ორი თეთრი მაისური გააქვს ყოველ შემთხვევაში აი საქართველოს დროშით რო არის ეს სახლისა აი ეს ხო შენია ეგ ჩავიცო თუ ის აი ეხა წადი არ ვიცი დამაცადე ერთი წუთი გადავახარისხო რას ვაკეთებ საერთოდ წადი ეს რა არის ეს თუ არ ვწდები თურქეთში რომ მაიკა მეცვა ის არის ოღონდ ესე რატო დავკეთე გასასვლელი მაიკამ ხო ვერ მეტყვით ხო იმით რა დავკეთე გარდირებში დავდო გავკიდო მაინც გასაუთებელი მიხდება იმიტომ რომ იქ ანუ ძალიან სივი წვევესავით არის და ძალიან საროჭკებით შევკიდე ხალაშასები რაღაცა და ის ჩემია და სად დავდო ეგ დავდე ხო და ერთმანეთს რო ედება საროჭკებსაც რო ვიღებ ისევ ვაუთოვებ ხოლმე და სადმე დამჭირდება ვიცი რომ უბრალოდ ზოლზე უნდა გავუსვა და იქ იქნება და ვიდრე ეს დაღეჭილი ავიღო საერთოდ მინდა რომ შემოვალა ეს ტერიტორია ესე აღარ იყოს და ავიღო ყველაფერი რომ მე მაღიზიანებს ეს მე მეზარება რომ მეზარება მე უბრაზდები იმიტომ რომ ეს ესე რატო იყრია და თავისით არ დალაგდება იმიტომ რომ მაინც მე უნდა დავალაგო მე კიდე მეზარება წყალი ისევ არ მოდის გუშინ მოვიდა ერთი პირი ბაკი ავსოლაშამ და სარცხი შეუყარე დილას ისევ აღარ იყო წყალი ეს კუხნაში ისევ დაწყვეტილი იყო და ხალხს ვერ გააგებინეს რომ კრანები დაკეტეთ გარეთ დაკეტეთ ნუ გაუშვით ბახჩებში ამხელა მილებით ხახს დასალევი წყალი არა აქვს მაგრამ ზოგი იცი როგორია არა ამას არა გაშვებული გეგონება ჩემი ეზოდანა ჭხრიალებს ჯერ როდესაც ჭირდა ხოლმე წყალი მართლა და ხალხი ნუ ეხაც აჭირს რა სისულელია მაგრამ ეხა ხო თუ ისე გაკეთდა და რა ვიცი ისეთ მამიდა ჩემს რო წყალი აქვს რა ვიცი რაღაცა უნდა ვილაპარაკო ქალი რო გათხოვდა იმის კრანზე მარტო დეკორატიული რა ქვია ოჯახის რელიქვია ძეგლი რო არის რაღაცა ხო იცი ისა უბრალოდ მიიყვანდა ბავშვებს და ეუბნებოდა ბავშვებო აქ წყალი მოდიოდა მეორე მსოფლიო ომის დროს არა პირველი ხო და მოდის რა უბრალოდ უნდა გაუფრთხილე როცა არ მინდა დაკეტე ან კი დაუსხი მაგრამ დაკეტე აუცილებელია ჩაიჟღინთოს და კუდრები შევაწუხოთ ჯოჯოხით გავაგრილოთ აი როდესაც ახლა მაგას ვამბობ როდესაც ჭირდა წყალი და აი რო იტყვიან უცბად ვავსებდი რომ დამეკეტა რომ ეს გავსებულიყო მილი და ჩემს ზემოთაც კარგად მოსულიყო მე ის დაკეტავდა რომ გავსებულიყო მილი ანუ ერთმანეთის რაღაცა ხომ უნდა ხელში წყობა გქონდეს და ერთი პიროვნება იყო ერთი გეთქვა დაკეტეო რა 10 ადგილას ქონდა ჩახსნილი რო უბნეოდნენ კიოდა და წიოდა შედალოცილო ხომორწყე დაკეტე შე რომ მორწყე მე დასალევი არა ეს ნაგავია ნინო წამალი დალიე პასუხი არა ნინო წამალი დალიე ერთხელ რო დაგიძახე ვერ გაიგე ვერც ეს ვერ გაიგე ერთხელ დაუჯერდა დაძახების დროს მესამეზე მეკეტება მაგიტომ ივანეს ეხა ერთი ყურსასმენი აქვს მეორე არა ხუდაზე ვიპოვე ყურსასმენით მეც მეყვარს მოსმენა რაღაცის აი ხა შევალაგე და დავაბადე ან ერთი მიკეთია ან ძალიან ხმადა ბარს აი ესე რომ მიხვარ და ესე იგი და რომ დასჭივლებ და მაინც რომ ნული რეაქცია
ამიტომ თითო უნდა ეკეთოთ. მაგ დასკვნამდე მივიღე. ეს ბარბარინოსი, ესეც მინოსი, ესეც მინოსი, ეს ბარბარის. ბარბარი გამოიცვლის ესენი, მე გავიტანოთ იქით ოთახში. ახლა ეს წავიღოთ ივანესთან და ეს კიდე კუხნაში. კუხნაშიც დავალაგე ხა რაღაც ზედმეტობები. ეგ იყო იმისი. რა ქვია? ქვაბი ავიღერთი, რომელიც ემალისა, რომელიც ხმარობდი ხოლმე, მაგრამ თელი ძილი ემალისები ხონა აკეხილი და ახლა ვიფიქრე 2000 ქვაბი მაქვს შენახული და ეს რომ უარ ვიხმარო. ავდექი გავავსე წყლით, გავუწავუღე კუდას და დაუდგი წყალი ახალი ქვაბი. ვაი, ამწეთე, დაგიცილი მაიკ. ხოდა გადაყარა კარგა მოქმედებს ხოლმე ჩემზე. ხო კუდაზე მკითხეს რომ სად არის კუდა რო არა ჩანსო. კუდა ისე ვიქაბია სადაც აბია ხოლმე. უბრალოდ იმდენად არასახნიერ ბიოლოგიურ მდგომარეობაშია რომ ეს ეკრანზე გამოტანა კი არა რო შევუყურებ ეგ არაფერს სიამოვნებს და ეგ არ მომწონს. ჩანს არის ძალიან გამხდარი დაემართა კანის დაავადება, რომელზეც ვომკურნალეთ, ნემსებიც გაუკეთეთ, მაზებიც წაუსვი, შეძლების და გვარად როგორც შემეძლო, იმიტომ როგორც კი მას წაუსვენდი, იმ წუთას იცლიდა. აი ამ ადგილას შეერჭო ერთხელ კუდას თავისივე საყელური სიის ადრება აქვს მოყოლილი, რა ვიცი, სანამ შემოდგომით დაახლოებით და ძალიან აი ჭიანი ბავშვი რო იტყვიან, მსგავსი ტიპის ძალიან. ერთ სადარდებელს მოვაცილებდი და მეორე ეწყებოდა. ამას მოვაცილებდი, მესამე ეწყებოდა. და ზუსტად რაც მყავს, მე 5 წელია, არ არსებობს რაღაცაზე, რომ კუდაზე არავინ არ ვიურავდი. ეხა ბოლო პერიოდში რაც დაემართა, ბოლოს იყო, რომ საყელურზე იფხანდა უკანა ფეხით და საყელურის ჩამკეტიზე ჩაიკეტა და ამ ადგილას გაეყარა ის, რაზეც მოვანონდა ლაშამისქნეს, დაიჭირეს და მოხსნეს და დავუმუშავე კიდეც, ანუ ეხა არ გიშვებდა, მაგრამ მაინც აი მის ხმით და რაღაცით და ნუ ეს სადარდებელი რომ მეთქი აი ისეთ წყალი იყო, ისეთ სტკიო და რაღაცა და ნუ მე თვითონვე მოირჩინა, რა თქმა უნდა ფეხი იყო დადვილად, მაგრამ სავარაუდოდ შეჭრა ინფექცია და კანის დაავადება დაემართა, რომელზეც გასცვიდა ბეწვი, გამოუშრა კანი, დაუსკდა, გაუთეთრდა და აი ამის ყურება არის საშინელება და კამერაში ხო საერთოდ არც გამოვაჩენდა არაფერი. ყოველდღე წეღანაც ვიყავი, ფიზიკურად ვერ შეეხები, ვერ მოეფერები. იმიტომ რომ არ არის გამორიცხული რომ ის იყოს გადამდები და არ მინდა რომ ძალიან ცუდი სიტყვა დაძინება არ შემიძლია, ვერ გავაკეთებ მაგას. ერთადერთი ძალიან გამხდარი იყო, ეხალაც გამხდარია, მაგრამ რა უჭირს, თავარი ის არის რომ ჭამს ხალხნო, იყეფება ჩვეულებრივ ჭამს, მაგრამ არ ვიცი რა დაემართა, თან იცით, იმ პერიოდში ძალიან ბევრი ეგეთი ძაღლი მოძრაობდა ქუჩაში და არ გამიშვია. არ გაკარებულა ეგეთ ძაღლს, არც შიგნით არ შემოსვლა, სადაც კუდა მყავს, არის ქოხი აქვს თავისი, წყალი უდგა, საჭმელი უდგა, მიწარო, იგორაოს, ბალახია, ჩრდილია და რა ვიცი, ძაღლისთვის რაც არის ერთი, უბრალოდ იმიტომ ვაბავ, რო არის ადრე იყო ხოლმე ძაღლის დაგმა როგორ შეიძლება და ძაღლის დაგმა როგორ შეიძლება და უი და ვაი, ზატო ვაბავდი ძაღლს, გეგონება მე მომწონდა. და სულ ამაზე მქონდა, რომ ეგრე არ არის, ვერ აუშვებ, იმიტომ რომ არის დიდი უბანში მოძრაობს უამრავი ბავშვი, არა მარტო უბნისები, გამლელი და გამოვლელი. არ იცის თავშეკავება, ეტევა ყველას და ნამდვილად არ არის ის, ხა ჩემ თავზე რო წარმოვიდგინე, რომ ნინო გაუშვათ ცეკვაზე და დაგლეჯილი მომივიდეს. რაღაცნაირი შეუგნებელი ძაღლი. ეგ კი არა იოანეს რო ხედავს, იოანე რო იოანეა, ისიც არ ასიამოვნებს. არ ვიცი, ეგეთი ბუნებისაა რა, მიუხედავთ იმისა, რომ იოანეს ხელში გაიზარდა. ეგ მოვიყვანეთ ელიზბარაშვილის თავშესაფრიდან. ძალიან პაწაწი, ერთი მუჭა.
და აი რო იტყვა კალთაზე გავზარდე საროჭკებს რო ხატავდი ხოლმე იმ პერიოდში მოვიყვანეთ ბოლოს არის საროჭკებს და კალთაში მეჭდა და ისევ ხატავდი ისეთი სიცოცხლე იყო და უნდა ყოფილიყო პატარა ჯიშის ასე გვითხრეს მაგრამ რავი ძალიან დიდი გაიზარდა როგორც მწევარი ეგეთი ხო და სახშიც რა ანუ არ იცოდა რომ არ უნდა გაემეტებინე არ უნდა გეეკმინა და რა არ ვიცი ეგეთია რა ის კი არა რომ ახლა რა ვიცი ხო და მომიწია მე დაბმა ჯერ ის რომ არ ერიდება მანქანებს და ორჯერ დაარტყა მანქანამ ოღონდ ისე დაარტყა რომ დაინდო იმ ძღოლმა რა მოასწრო გაჩერება ერთი შემთხვევა არის ეგ რომ ერთი მომენტი რომ არ მოკლას ხო არაფერმა მეორე ის რომ მართლა ბევრი ხალხი დადის ხალხო და ადრე იყო ეზო შეღობილი მაქვს კარების ქვეშ არის აი ტელეფონის სიმაღლე რა არის აი იმ ხელა აი ესეთი ღრიჭვარი სადღაც აქამდე და იმაზე ვადებდი ხოლმე ან ხეს და ან ქვებს წევდა არ ეტეოდა იცი როგორ აძურებოდა აი გაყინული ქათამი რომ დააბწყლო რა აი ხო ის ბარკლები რო აი ეგრე დაბწყელდებოდა და ძურებოდა მაინც და всё ეგ იყო იმის შემოსვლა სახში იყო რავი ზღაპრის ტოლფასი იმიტომ რომ იდრო იცოდა რომ დამება აღარ შემოდიოდა და დადიოდა და დაქროდა რავი სანამ ფეხი არ დაუცდებოდა და არ დავიჭერდი და არ დავაბავ იმისი ის რამის ერთხელ რა ვიცი მე უთხარი მოდი და შენ ჩამისხი აქ ბიტონი რომ არ გაძურეს ახლა შენ მასწავლი მე რა უნდა გავაკეთო მე ფიზიკურად მანქანა არ შემოდის და კარებს რო აღებ იქ თუ ადგილი არ არის და ვერ გავა ან მე უკვე რაღაც აი სოფელი ესეთი დამრეცი არის გამოხვიდე მოთხარო მაშინ გზა უნდა გააფუჭო და მანქანები მოვერია მას ესეთი სტილის ანუ კარები შეცვალო და რა ვიცი თუ გაკეთე 4000 მომეცი კარებსაც შევცვლი ხო და ამაზე მქონდა აი გამოსული რომ მასწავლიდან ზაღლისთვის როგორ მომევლო რომელმაც მე გავზარდე და რა ვიცი ჩემზე უარესად არ ამგონია ვინმე სკიოდეს ეხლა რომ ისიც არის დაბრუნდა და ისეთ მდგომარეობაში ნაჭამი აქვს ნასვამი აქვს ახალი ჭურჭელი უდგა ქოხი აქვს რასაც წყალი არ დასდის არცივა არ წყურია და არშია არ არის მზეზე არის ჭრდილში არის ბუნებაში არის მიწაზე რომ იგორაოს არის ბალახი რომ ჭამოს და არის ბალახში რომ საკმაოდ გრძელი იმით არის დაბმული რა ვიცი მე იმას ვერ ვაკეთებ რომ დავაძინო თუმცა თან ვფიქრობ რომ რაღაც მომენტში რომ ვიცი რომ ანეფხანება ეს სითეთრეები ამოუვიდა ახალი ბალანი ისა თან მეცოდება რომ ხო არ ვაწვალებ თქო მაგრამ ჩემი ხელით როგორ გავაკეთო ზოგადად ძალიან ის ვიცით ხოლმე რა ესეთ იმაში სწავლებები და რაღაცაო ძაღლი რო აქეთ გადმოაბა ახლა იმაზე აუხსნიდი რომ ესე არისო ძაღლი ეზოში რო დააბა ეზოში დავაბიაგე იქ უბრალოდ გაუშვება მეთქი და იქ ჩავკეტე რაღაც იმან კუდა ისა ტუპის დღე და არა ძლირკინაღან დაახრჩო და ეზოდშიც ვერ ვუშვებდი იმიტომ რომ ესე უნდოდა რა ბავშვი რო სკოლიდან მოდიოდა საკუთარი ბავშვი იმას არ უშვებდა და ეხა ვიღაცა დგა და მიხსნის ესე არ შეიძლება ისე შეიძლება რომ ბეტადინით უნდა ვიდგე გარეთ გზაზე ქუჩაში ხო და ესე შენ გიკმინა მოდი წაგისვა შენც გიკმინა მოდი წაგისვა რა პრობლემა არცაც რა გინდა არც არაფერი მე ხა ჩემ დაუძახს არ ვენდობ ეხა გიკმეს არაფერი არ არის 6 წლის ბავშვი და 7 წლის ბავშვი მარტო რომ მოძრაობს სოფელია და მოძრაობს ყველა უშვებს ნუ ყველა არ უშვებს მეც არ უშვებ იმიტომ რომ მარტო ძაღლი არ არის აქ თემა პატარა ღლაპების და ნაწილაკების მანქანაზე დასმის თემა არის მშობლის გარეშეც რო გამოდიან ხოლმე და არანაირი პასუხისგებლობა არ აქვს რომ ჯვარის წერო ვინმეს რამე დაუზიანო და დაეჯახნო მაგრამ არიან რომ ბავშვები ზოგი ცეკვაზე დადის ზოგი ხატვაზე ზოგი მუსიკაზე ზოგი ის პატარა მანძილზე მოძრაობენ და რა ვქნა გაუშვა რადგან ჩემი არ არის ბავშვი დაგლიჯოს შეჭამოს ეგრე არ არის რა ეგრე არ არის მძაო ნამდვილად ვერ მასწავლით ის კომპეტენტური ხალხი ვინც ვითომდა ძალიან გული შესტკივა და ძაღლის უფლებასი იცავთ საერთოდ აზრზე არ ახართ მე რამდენად მტკივა ცხოველებს რომ რამე ემართებათ მით უმეტეს საკუთარს
აი კატას გადავყევი 4 თვის წინანდელ 4 თვის წინ რომ მომიგდეს და საკუთარი ხელით რომ გავზარდე და არც მეგონა რომ ეგ შემიყვარდებოდა 2 კვირის წინ მანქანა მომიკლა კი ნაღამ იქვე მოვკვდინეც ეს არ შემიძლია რა ეს ძალიან ცოდნე ხალხი რომ გეუბნებიან რომ იქნებ ეს ექნა იქნებ ის ექნა იმიტომ სანამ თქვენ იქნებს წარმოიდგენ ეგ იქნებ 1000 ჯერ მაქვს მე გადახარშული დღეც ღამეც და მცდელობა მქონია რომ იქნებ მართლა და იყოს რა ასე რომ იქნებ ხა ქვეძებ ტანსაცმელს რომელსაც თუ არ უნდა და იგი შეიძლება რომ კალათიდან მოვაცილო და ცოტა დავუპატარო ეხლა უნდა გავიდე გარეთ და დავფინო სარეცხი და ნინოს მომზადების დროც იქნება წესით ჩვენც უნდა წავსულიყავით მშობლები მაგრამ ფიზიკურად ვერ ვასწრებდი რა ვერ ვასწრებ ფიზიკურად იმიტომ რომ ხვალისიც გასაკეთებელი მაქვს ეხლა რო არ წავიდე ბაზრობაზე ნინოს ფეხსაცმელს ვერ ვუყიდი რომელიც ხვალე უნდა ჩაიცვას ასე რომ ეს უკვე ლამაზად არის და კეთილი ხო და ამიტომ მე დღეს ვერ ვიქნები ვერანაირად სკოლაში ერთი დროზე დავთავდეს ეს ექსკურსიები და ისინი უკვე ძალიან მომბეზრდება ხოლმე ის კალათაც და ბარემ ჩავალ და ჩავიტა კალათასაც ამასაც და სარეცხს დავფენ ისე რომ დღეს რო ოთახში შემოვალ არსად აღარაფერი არ მელანგებ კაი გოგოი დროებით ეხა დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე რომელი საათია ვნახო 11 საკლია 10 აი 1 საათში უნდა ვიყოთ მზად რომ ცოტა ხანში მე მარშრუტკას გავყვები ნინოს სკოლაში ჩაუშვებ და მე და ბარბარე კიდე გავაგრძელებთ გზას ბაზრობამდე წესით ბაზრობიდან ამ დროს და მოდიოდე მაგრამ გაიყოს ხო აბა ჰე დროებით ვეცები ხა კიდე რაც დაბიჭა